მოგესალმებით, თქვენ ყოფებით არხზე კოდების სამყარო. მე ვარ გიორგი, ვაგრძელეთ PHP გაკვეთილებს. ამ ვიდეოში ნახავთ, როგორ შეგვიძლია მოხმარების ავტორიზაცია მოვახდინოთ, ისევ ძალიან მარტო გზას ვნახავთ ამისთვის. და წინაზე რომ გავაკეთეთ ეს რეგისტრაცია, მსგავსი იქნება ავტორიზაციის გვერდიც. ამიტომ მოდით ჯერ უბრალოდ შევქნათ აქ ლოგინი დავარქვათ, login PHP. მოდით ახლა მე ბევრი რო არ წერო ამ რეგისტრაციას გადმოვაკოპირებ და ზედმეტებს წავშლი რა. ანუ აქ უბრალოდ ავტორიზაციას დავარქვე, ავტორიზაცია. აქაც გაიარეთ ავტორიზაცია. აქ ფორმა იგივე მექნება რა. უბრალოდ სახელი და გვარი შეყვანა აღარ დაგჭირდება, ანუ ავტორიზაციისას შეიყვანს მეილს და პაროლს, ხო? ავტორიზაცია ასე ხდება. ამ ღილაკსაც გასუფთავებას შემიძლია, წაუშალო. არ მჭირდება, შეიძლება იყოს როგორც მინდა და რეგისტრაციას მაგივრად ისევ ავტორიზაცია რა. ანუ ეს ვიზუალურად რო ნახოთ, იმიტომ ვაკეთებ ამას, როგორ გადავაკეთეთ ამას დაგანახებთ, header-ში დავამატოთ. ამასაც დავაკოპირებ. მოკლედ ყველაფერს ვაკოპირებ, წერამეზარება, მაგრამ ალბათ მიხვდებით რა, როგორ ვაკეთებ, თქვენ შეგიძლიათ თავიდან დაწეროთ. ესე იგი, გავაკეთე login PHP. აქ რეგისტრაციის მაგივრად ისევ იქნება ავტორიზაცია, ასე და ავტორიზაციის გვერდზე დავტოვე მარტივი HTML-ი რა, სადაც არის ფორმა და აქ მარტო Gmail-ის და პაროლის ჩაწერის საშუალება. ანუ ნახეთ ავტორიზაცია, გაიარეთ ავტორიზაცია, თქვათ მეილი, პაროლი. ეს გაიარეთ აღარ გვინდა, მოდით პირდაპირ ავტორიზაცია ეწეროს რა. ანუ მეილის და პაროლს რო შეიყვანს მოხმარებელი, აქ ეს შესვლის ღილაკი იყოს, მოდით. ამ ყველაფერს ახლა დიდი მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ ასე იყოს რა. ესე იგი, ავტორიზაციის გვერდია, ჩვეულებრივ დალოგინების გვერდი. მეილს და პაროლს რო შეიყვანს, უნდა შევამოწმოთ ჩვენ ეს მოხმარებელი არის თუ არა რეგისტრირებული, თქვათ, სწორად შეიყვანა თუ არა, ანუ მეილი და პაროლი და შემდეგ გავაკეთებთ, რომ შევიდეს რა ეს მოხმარებელი, თქვათ, საიტზე. ეს შევიდეს პირობითია რა, ჩვენ უბრალოდ ამას მივახვედრებთ. თორემ ძალიან ღრმად აღარ წავალთ. კარგით. ახლა აქაც ქვემოთაც რა ხდება, ესე იგი, ბაზასთან კავშირი არის. აქ full name-ის მიღება აღარ დაგჭირდება, ეს პოსტით ხო ვიღებდით. ესენიც მოდი შეგვიძლია წავშალოთ. და იგივე მსგავსი რამის ის კი დამჭირდება. ამას წავშლი, ამას დავტოვებ. ანუ ბაზასთან კავშირი ისევე დამჭირდება, მაგრამ ამ შემთხვევაში მე დამჭირდება, ესე იგი, ბაზიდან იმ მონაცემის მიღება, რასაც ჩავწერ. ანუ ბაზაში უნდა შევამოწმოთ ჩაწერილი Gmail და პაროლით, ესე იგი, აქ რო ბაზა არის, რაღაც Gmail და პაროლს რო ჩავწერთ, თუ არსებობს მოხმარებელი რა. ამისთვის ჩვენ გავაკეთოთ ასეთი რაღაცა რა. ნახეთ user PHP-ში ხომ იწერია ისედაც კოდი. რო აქ ახლა რაღაც ამას გადავაკოპირებ, იმიტომ რომ გამოვიყენებ, ნახეთ. როგორ გამოვიყენოთ, გეტყვით. ანუ ნახეთ, select-ი ხომ აქ. მივიღოთ, თქვათ, ყველაფერი მივიღოთ ამ შემთხვევაში ფიფქი. მოხმარებელზე ყველა ინფორმაცია user-დან we-are სადაც. ესე იგი, Gmail-ი უდრის ამ ჩაწერილ Gmail-ს, ანუ რასაც მოხმარებელი შეიყვანს. და ასეთი ოპერატორია და ოპერატორი and ერთი წამით and ანუ Gmail-ი უნდა უდრიდეს შეყვანილ Gmail-ს და პაროლი უნდა უდრიდეს, რა თქმა უნდა, პასვორდი, ეს სხვანაირი ბრწყალები გვჭირდება და შემდეგ ჩვეულებრივი ბრწყალები.
რომელშიც ჩავწერთ ამ ცვლადს, პასვორდ ცვლადს. ანუ, ამ შემთხვევაში select გააკეთებს ცხრილიდან და წამოიღებს ისეთ მონაცემს, სადაც Gmail-ი ემთხვევა და პაროლიც ემთხვევა რა. მოკლედ რომ თქვათ, ორივე უნდა ემთხვეოდეს. ეს არის და ოპერატორი. ორივე უნდა დაემთხვეს აუცილებლად. რომ მონაცემი წამოიღოს. მერე ახლა ჩვენ ვიცით, რომ ამ რეზულტში წამოვა ის მონაცემი. ესე იგი, ნახეთ, ესეც შეგვიძლია პრინციპში გადავაკოპიროთ რა. ბევრ რამეს ვაკოპირებ, მაგრამ იდეაში ახლა თავარი ის იყო, რაც თავიდან ახსენით და ახლა იმ ცოდნას ვიყენებთ. ესე იგი, თუ რეზულტი მეტია 0-ზე, ესე იგი რაღაც მონაცემი წამოვიდა. და თუ რაღაც მონაცემი წამოვიდა, ესე იგი full name-საც მივიღებთ რა. full name-ს დავბეჭდავთ თქვათ. და ასე შეგვიძლია დავბეჭდოთ, რომ ავტორიზაცია წარმატებით გახორციელდა რა, ავტორიზაცია მოხდა თქვათ. და ასე ტირეთი დავაშორებ და მერე სახელგვარსაც დაწერს რა, ვისი ავტორიზაცია მოხდა. ხოლო თუ ამ მონაცემები არ წამოვიდა, ესე იგი არასწორია. არასწორი პაროლი ან მეილი რა. პაროლი ან მეილი. ალბათ მიხვდით რა, იგივე რაც წინა გაკვეთილებში იყო, იგივეს ვაკეთებ, უბრალოდ სხვანაირად ვიყენებ. ესე იგი ამის მიხედვით, პაროლი და მეილის მიხედვით თუ რამე წამოვიდა, if-ში შევა და ესე იგი ავტორიზაცია მოხდა და თუ არა და მაშინ არასწორი პაროლი ან მეილი რა. წინამდეგ შემთხვევაში. ანუ ნახეთ ახლა ვცადოთ რა ავტორიზაცია. ჯერ არასწორი შევიყვანოთ რაღაც, text 123, შესვლა არასწორი პაროლი ან მეილი. ამ შემთხვევაში სწორია, იმიტომ რომ სწორი რაღაცები არ შევიყვანია და არასწორი იყო. ახლა შევიყვანოთ აბა ეს მეილი და ვცადოთ ნიკა გაგნიძის სახელზე ავტორიზაცია. ნიკა ეს მეილი, პაროლი ამის 123 იყო, აი აქ წერია, მეილი და პაროლი. დავაწიროთ შესვლას და ავტორიზაცია მოხდა ნიკა გაგნიძე. ესე იგი, რაც ჩავწერეთ ჩვენ მეილი და პაროლი მიიღო, მერე ფიფქით მე ყველა მონაცემი ხომ მივიღე აქ. და ამ ყველა მონაცემიდან full name-ი წამოვიღე. ესე იგი, ავტორიზაცია წარმატებით მოხდა. ფაქტიურად. მაგრამ ეს როგორც გითხარით, ახლა პირობითია. ავტორიზაცია რომ ავახდინეთ, საიტს ჩვენ თვითონ უნდა ვუთხრათ ეს ყველაფერი და შესაბამისად მე ავტორიზებულ მოხმარებელს თუ რამის ნახვა და რაღაც შეიძლება ჩვენ თვითონ განვსაზღვრავთ. კარგით, მოდით ამ ვიდეოში ეს საკმარისი იყოს. რეალურად ავტორიზაცია როგორ გაკეთდეს და ეს მონაცემები როგორ შეინახოს, ამას უკვე შემდეგ ვიდეოში ვნახავთ. მადლობას გიხდით ყურადღებისთვის. თუ რამე კითხვა გაქვთ, რა თქმა უნდა, დააკომენტარეთ ან მომწერეთ. ნახვამდის.